Rusetis a gareo politikis ahal koncepcija samtkiceb zbrzanebulebas prezidentma Putinma dges moatzera kheli. 53 gvardiani dokumenti mtlianat etskneba Rusetis sagareo strategiul interesebs, geopolitikur miznebs da amotsanebs. Koncepciashi, romelits tsiritsad dasavlur samqarostan konfrontatsias ekheba, ar aris nakhsenebi sakartvelo, tuntsa urjir da khazgasmit aris saubari abkhazetsa da samkhret osetan urtiertobebshi. Urtiertobebze. Upro konkretulat ra tseria Putinis khelmotserul dokumentshi, amis shesxeb chemi kolega Natia Goksadze საუბრობს პირდაპირ ეთერში. Დავიწყოთ იმით, რომ რუსეთმა უკრაინის ომიდან ერთი წლის თავზე მთავარ მტრად დასავლეთი და შეერთებული შტატები ოფიციალურად გამოაცხადა. Ახალი საგარეო დოქტრინა, რომელიც ვლადიმერ პუტინთან იყო შეთანხმებული, დღეს უშიშროების საბჭოზე სერგეი ლავროვმა წარადგინა. Უმნიშვნელოვანესი სხდომა ჰააგის ტრიბუნალის მიერ ბრალდებულად გამოცხადებულმა რუსეთის პრეზიდენტმა დისტანციურად ჩაატარა და საკუთარი გარემოცვის წევრებს, უმაღლესი თანამდებობის პირებს ონლაინ ესაუბრებოდა. Ცივილიზებული სამყარო Rusgan gariquli Putini Ukrainastan omis shemdeg Rusetis suverenitetis gadzlierebas tsdilobs. Полуацлеулис განმავლობაში საერთაშორისო დაძაბულობამ უპრეცედენტო დონეს მიაღწია. Არამეგობრული სახელმწიფოების ქმედებების შედეგად ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებასა და განვითარებას საფრთხე შეექმნა. Ანტირუსული ხაზის მთავარ ინიციატორად და დირიჟორად კონცეფციაში პირდაპირ არის ნასახელებული ამერიკის შეერთებული შტატები და ზოგადად დასავლეთის პოლიტიკა, რომელიც მიმართულია რუსეთის ყოვლისმომცველი დასუსტებისკენ. Ეს არის ახალი ტიპის ჰიბრიდული ომი. Წარმოდგენილია თეზისი შეიარაღებული ძალების გამოყენების შესახებ რუსეთსა და მის მოკავშირეებზე შეიარაღებული თავდასხმის მოსაგერიებლად, ან თავიდან ასაცილებლად. Ამრიგად ჩვენ ცალსახად ვაცხადებთ, რომ დავიცავთ რუსი ხალხის არსებობისა და თავისუფალი განვითარების უფლებას. Უდაო პრიორიტეტებს შორისაა საზღვარგარეთ მცხოვრები ჩვენი მოქალაქეებისა და ორგანიზაციების უფლებების უზრუნველყოფა, თანამემამულეების მხარდაჭერა, რუსოფობიასთან დაპირისპირება, რუსული ენის პოზიციის განმტკიცება მსოფლიოში, ბრძოლა ისტორიული ჭეშმარიტების ჩვენი კულტურის დაცვა, სპორტის დეპოლიტიზაცია და სპორტული თანამშრომლობის ახალი ფორმების ჩამოყალიბება. Პრაქტიკული თვალსაზრისით თქვენ ყველა კოლეგას, რომლებიც მონაწილეობენ საერთო საგარეო პოლიტიკის განხორციელებაში, განსაკუთრებული ყურადღება მიაქციონ კონკრეტულ პარტნიორებთან კავშირების გაფართოვებას და პრობლემების შექმნას არამეგობრული სახელმწიფოებისთვის, რომ უარი თქვან ჩვენი ქვეყნის მიმართ მტრულ პოლიტიკაზე. Ჩვენი ქმედებების გრძელვადიანი დაგეგმვისას მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ საერთაშორისო ურთიერთობების განვითარების ფაქტორებისა და ტენდენციების სრული სპექტრი, მუშაობა რუსეთის სუვერენიტეტის გასაძლიერებლად, ჩვენი ქვეყნის როლის გაზრდა მსოფლიო პრობლემების გადაჭრასა და უფრო სამართლიანი მრავალპოლარული მსოფლიო წესრიგის ჩამოყალიბებაში. Რუსეთის ახალ საგარეო კონცეფციაში საქართველოზე არაფერი წერია, თუმცა 53 გვერდიან დოკუმენტში ოკუპირებულ აფხაზეთთან და ცხინვალის რეგიონთან ურთიერთობების კიდევ უფრო დაახლოებაზე, უფრო სწორად და კონკრეტულად კი რუსეთთან ინტეგრაციის გაღრმავებაზეა საუბარი. Რას შეიძლება ნიშნავდეს კიდევ უფრო მეტი ინტეგრაცია და არის თუ არა საფრთხე ოკუპირებული ტერიტორიების რუსეთთან უფრო მეტი ასიმილაციის? Ალბათ ეს არის ახლა მთავარი შეკითხვა და მთავარი საფრთხეც. Ამ უკიდურესად სახიფათო თემას ჯერჯერობით რეაგირება საქართველოს საგარეო უწყების მხრიდან არ მოყოლია. Prioritetul ყურადღება მიექცეს აფხაზეთის რესპუბლიკისა და სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკის ყოვლისმომცველ მხარდაჭერას, რუსეთთან ინტეგრაციის გაღრმავების სასარგებლოდ და ამ სახელმწიფოების საერთაშორისო სამართალზე დაფუძნებული ნებაყოფლობითი არჩევანის რეალიზების ხელშეწყობას, საერთაშორისო ურთიერთობების სისტემის კრიზისისადმი მდგრადობის გაძლიერების, მსოფლიოში სოციალურ, ეკონომიკური და ჰუმანიტარული სიტუაციის გაუმჯობესების, შეიარაღებული კონფლიქტების შედეგების აღმოფხვრის, 2030 წლამდე პერიოდში მდგრადი განვითარების სფეროში დღის წესრიგის რეალიზების, მსოფლიოში რუსეთის პოზიტიური აღქმის ხელშეწყობის მიზნით, რუსეთის ფედერაციის განზრახვა ხელი შეუწყოს საერთაშორისო განვითარებას, რომლის დროსაც პრიორიტეტულ ყურადღებას მიაქცევს აფხაზეთის რესპუბლიკის, სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკის, ევრაზიული კავშირის წევრი ქვეყნების, დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობის, მონაწილე სახელმწიფოებისა და იმ განვითარებადი ქვეყნების სოციალურ-ეკონომიკურ განვითარებას, რომლებიც კონსტრუქციულ პოლიტიკას ატარებენ რუსეთის ფედერაციასთან. Ახალი დოქტრინის თანახმადაც რუსეთი უკვე აღიარებს, რომ კარგავს თავის როლს ცივილიზებულ ქვეყნებთან ერთად მსოფლიო წესრიგის შექმნაში. Სწორედ ამიტომ ჩინეთი და ინდოეთი ხდებიან რუსეთის უმნიშვნელოვანესი პარტნიორები. ამავდროულად რუსეთი აპირებს აფრიკასა და სამხრეთ ამერიკის ქვეყნებთან ურთიერთობების უფრო მეტად დაახლოებას.